ტრაქტორი ჯეისტუდი ერთ-ერთი საუკეთესოა მუსიკა სამუშაოში, რომელსაც დიჯეები იყენებენ. მის განსაცდელად შევიდეთ. ვოლჯიზე აქ გვაქვს ართული თავისი კრეკი, ვინაიდან ის ფასიანია, რა თქმა უნდა. განყოფილებაში ხმასთან სამუშაო. ამ შემთხვევაში პირველია, მაგრამ შეიძლება დროთა განმავლობაში მან ქვევით ჩაიწიოს, ნუ ყოველ შემთხვევაში მიგნებით მივაგნებთ. ჩვეულებრივი განმასაზარი ლინკი, ასევე აღნიშნული ლინკი დადებული იქნება ამ ვიდეოს ქვევით საიტზე. მე მგონი გადმოწერა არ უნდა გახდეს ძნელი. გადმოვიწეროთ უკვე ბინჯიდან. არქივი გამოიყურება შემდეგნაირად და ვიწყებ მის ამ არქივებს. არქივში შედევს როგორც სარეკლამო მასალა, ისევე საინსტალაციო პაკეტი და კრეკი. უშვებ საინსტალაციოს. და მიმდინარეობს პროგრამის დაყენება. ვეთანხმები ლიცენზიას. ჩვეულებრივ როცეზე დაყენება, მისი სახელი იქნება Trackstore DJ Studio. და ინსტალაციის პროცესი. ესენი არ გჭირდება, გამოვაჩინოთ მარტო ეკრანზე იკონი. სანამ იკონს გავხსნიდით, მანამდე შევიდეთ კრეკში და ეს ფაილი დავაკოპიროთ, ან ის არის კრეკი. დავაკოპიროთ C დისკზე პროგრამ ფაილებში. ამ განყოფილებაში. და გადავაწეროთ ზევიდან, ვინაიდან ეს განყოფილება უკვე აქ არის, ეს ფაილი უკვე აქტივს, ამიტომ მას მოხდება მისი გადაწერა და შეცვლა. ესეც ჩვენი საინსტალაციო იკონი. გავუშვათ და ვნახოთ რა ხდება პროგრამის შიგნით. პროგრამა საკმაოდ დატვირთულია ვიზუალურად, როგორც ხედავთ, მას საკმაოდ დიდი ფუნქციები შეუძლია აქვს, ასევე შეუძლია ერთმანეთს გადააბას რამოდენიმე მუსიკა, ანუ ორი მუსიკა და ერთმანეთში გამიქსოს. ну функциები, რა თქმა უნდა, აქედან უკავშირდება, ანუ ქვედა პანელიდან უკავშირდება ეს კომპიუტერს. და ასევე შესაძლებელია მუსიკის ატვირთვა შემდეგით, ანუ ავიღოთ ჩვეულებრივი მუსიკის ფოლდერი, სადაც მუსიკა დევს და მაუსით უბრალოდ ჩავაგდოთ ჩვენს პანელში, ანუ აქედან მიმდინარეობს მუსიკის მართვა. და უკვე სამართავი პანელის მეშვეობით, ვისაც ესმის, რა თქმა უნდა, DJ-ის საქმიანობა, ადვილა შეძლებს სამის საშუალებით შესაბამის, ანუ ძალიან კარგ აუდიო სისტემაზე რაღაც მიქსის შექმნას. ასევე შესაძლებელია მეორე პანელში, ანუ B კატეგორიაში ჩავაგდოთ მიქსი და იქიდანაც ერთმანეთს შეუხამოთ. ანუ ყველა ეს ფაილი, რომელსაც ჩვენ გავხსნით, მახსოვდებაი აქ, ანუ ეს წამყვან ფაილებში. და შესაძლებელია ნებისმიერ დროს მიმართი დაკვრა, ანუ ჩვეულებრი მარჯვენა ხელის საშუალებით დავირჩევთ, რომ დაუკრას A სექტორმა ან დაუკრას B სექტორმა. ამას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვირჩევთ. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პროგრამაა, ახლა ყველაფერს საკნაბლად ვერ ახსნით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დატვირთული, ძალიან დატვირთულია ფუნქციის მხრივ. ვისაც მენა აქვს, მე მგონი ადვილად უნდა გაართვას თავი.